ეს გაიხსნა, როგორც ხედავთ, თანამედროვე ყინულის სასახლე, რომელიც აშენდა ერთ წელიწადში. აშენდა ძირითადად ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალისთვის, თუმცა ეს არის ის ინფრასტრუქტურა, რომელიც დარჩება, ბუნებრივია, ქალაქს დარჩება ქვეყანას. უმაღლესი ხარისხით არის შესრულებული ეს პროექტი, ამაში თავადაც დარწმუნებოდით. არის თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ყინულის სასახლე და რა თქმა უნდა, ეს სასახლე ხელშეუწყობს სპორტის შესაბამისი სახეობების განვითარებას. მე მინდა მადლობა გადავუხადო რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს, მინის მუნიციპალური განვითარების ფონდს, რომლებმაც უმოკლეს ვადებში უმაღლესი ხარისხით შეასრულეს ეს მნიშვნელოვანი პროექტი. პოლიტიკურ თემებთან დაკავშირებითაც ვკითხავთ, ქართული ოცნება ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში მუშაობას წყვეტს. თქვენი ოპონენტები გადანაშაულებენ, რომ ქვეყანა იზოლაციაში მოაქციეთ. რომ შევახოთ. რეალურად თქვენ ხედავთ, რომ ევროპული ბიუროკრატიაში არის ძალიან მძიმე მდგომარეობა, არაფერს არ აქვს ფასი, არც სიმართლეს, არც არაფერს და ხედავთ, რამდენად აბსურდული ჩანაწერები შეიტანეს მათ იმ რეზოლუციაში, რომელიც დამტკიცდა დაახლოებით 140 ხმით. აქედან გამომდინარე ასეთი ასე ვთქვათ, უსამართლობის პირობებში, ასეთი პრობლემების პირობებში, რა თქმა უნდა, ჩვენს მუშაობას ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში აზრი აქვს დაკარგული და აქედან გამომდინარე ჩვენ მივიღეთ ალტერნატივა გადაწყვეტილება მუშაობის შეწყვეტის თაობაზე. თუ დასრულდება ის უსამართლობა, ის არასწორი მიდგომა, ის პრობლემები ევროპულ ბიუროკრატიაში, რასაც ხედავთ, ბუნებრივია ჩვენ განვახლებთ ჩვენს მუშაობას, თუმცა ამ ეტაპზე ამის ვერავითარას ვერ ხედავთ. ამავე თემაზე უკრაინა შეხვდა ძალიან დადებითად წარზე იმით, ასე რომ ვთქვათ, ამ გადაწყვეტილებას თქვენი შეფასება ამის. ერთი ფაქტორიც მინდა რომ ასე ვთქვათ, გამოვკვეთოთ, თუ შეიძლება ერთ-ერთმა უკრაინელმა ჟურნალისტმა თქვა, რომ უშუალოდ ქართულ ოპოზიციასთან ერთად ამ პროცესზე მუშაობდა ევროსაბჭოში უკრაინელი დეპუტატი, უკრაინელი დელეგაცია, რომელიც იქ იმყოფება. რას ნიშნავს ეს, რა სურათს ხატავს, როცა ასე რეალურად ეს იყო კოლექტიური გონჩარენკოების გადაწყვეტილება და ზოგადად ძალიან ტრაგიკული მოვლენაა ის, რომ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ერთ-ერთი სახე არის ეს უკრაინელი დეპუტატი, რომელიც პირდაპირ მოგვიწოდებდა ჩვენ მეორე ფრონტის გახსნისკენ. თქვენ გახსოვთ მისი განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ უნდა განვახორციელებინა სამხედრო შეტევა სოხუმზე და ცხინვალზე. ის პირდაპირ მოგვიწოდებდა მეორე ფრონტის გახსნისკენ, ამას ვერ მიაღწია და ახლა ცდილობს, რომ რამენერად ამის გამო ჭყალებში დაგვსაჯოს, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყანა არ არის გონჩარენკოს და გონჩარენკოების დასასჯელი და კიდევ ერთხელ, როდესაც ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ერთ-ერთი სახე არის გონჩარენკო, აბსოლუტურად ლოგიკურია ის შეუსაბამობები, რასაც ხედავთ ჩვენ ზოგადად პასეს საქმიანობაში, ასამბლეის საქმიანობაში და ასევე კონკრეტულად მის რეზოლუციებში. რაც ხო ოპოზიციას, ეს ოპოზიციაც არიან კოლექტიური გონჩარენკოები, არაფერი განსხვავება არ არის, მათაც უნდათ მეორე ფრონტი ვერ მიაღწიეს და ამის გამო არიან დღეს გაგულისებული, ისევ როგორც გონჩარენკო. აქედან არის გამომდინარე ყველა მათი ქმედება, ისინი არიან უბრალოდ უცხოელი აგენტები, ისევ როგორც გონჩარენკო და ისინი ასრულებენ დავალებებს. მათი ერთადერთი ამოცანაა, რომ შეასრულონ პატრონის დავალება და პატრონი არის განაწყენებული იმის გამო, რომ ჩვენ არ გავხსენით მეორე ფრონტი. დანარჩენი ყველაფერი არის მეორე ხარისხოვანი. ტრამპის ადმინისტრაციასთან დაკავშირებით მინდა თქვენ პატრონები, ისევ წინამორბედს აკრიტიკებენ, ამჯერად ცრუ აკმების და ცრუ მოლოდინების გავრცელებისთვის უკრაინის ომის კონტექსტში მარკო რუბიოს პატარა ციტატას გეტყვით, არაკეთილ ინდიციარი იყო ის, რომ რაღაცნაირად დავაჯერეთ ხალხს, რომ უკრაინა არა მხოლოდ დაამარცხებდა რუსეთს, არამედ მას მთლიანად გაანადგურებდა. აი, ამ შევაფასოთ. არ ვიცი, რამდენად შეძლებს საბოლოო ჯამში ახალი ადმინისტრაცია დიპ-სტეიტის სრულად დამარცხებას, მაგრამ რაც ხდება დღეს, უკვე ამისათვის ტრამპის ადმინისტრაციას მადლობა უნდა გადავუხადოთ. რეალურად, რასაც ჩვენ საუბრობდით 3 წლის განმავლობაში და რისთვისაც ჩვენ გვაცხადებდნენ პრორუსულად, ანტიდასავლურად და ეს შემდეგ, ამ ყველაფერს ერთ-ერთი იმეორებს დღეს ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ხელისუფლება. მათ შორის ეს ეხება უკრაინასთან დაკავშირებით ჩვენს განცხადებებს და ახლა უკვე ახალი ადმინისტრაციის განცხადებებს. თქვენ გახსოვთ, ამას ჩვენ ვამტკიცებდით 3 წლის განმავლობაში. იმას, რასაც დღეს ამბობს ტრამპის ადმინისტრაცია, რეალურად გაწირეს ჩვენი მეგობარი ქვეყანა და რისთვის ეს არის ძალიან დიდი კითხვის ნიშანი. ყოველგვარი, ასე ვთქვათ, შედეგის გარეშე შედეგი არის ერთადერთი. ეს არის განადგურებული უკრაინა, ეს არის ტერიტორიების 20% დაკარგული, ეს არის ელექტროენერგიის გენერაციის ნახევარზე მეტი დაკარგული.
არაფერს ვამბობ, თავარ ტრაიკულ მოვლენაზე ეს არის 100,000-ობით დაღუპული უკრაინელი. ხო, რისთვის გაგებდა ეს ყველაფერი? ამაზე არავის არ აქვს, რა თქმა უნდა, პასუხი, თუმცა რა თქმა უნდა, პასუხი არსებობს. ხო, იყო რაღაც გლობალური ინტერესები, უმახინჯესი, მანკიერი ინტერესები, რასაც შეეწირა ჩვენი მეგობარი ქვეყანა უკრაინა და როგორც ბატონმა რუბიომ განაცხადა, დაახლოებით 100 წელიწადი, მთელი საუკუნე დაჭირდება იმას, რომ უკრაინა დაუბრუნდეს იმ მდგომარეობას, რომელშიც ის იყო 2014 წლამდე. ეს არის ტრაგიკული მოვლენა და ჩვენი ქვეყანა გადავარჩენეთ ამ ტრაგიკულ მოვლენას. დღესაც იგივე ვითარება იქნებოდა, ხო? ანუ 3 წლის წინ ჩვენთან მოდიოდნენ ზუსტად ამ ტექსტებით, რომ აი უკრაინა იგებს ომს და თქვენ ეს შანსი არ უნდა გაუშვათ ხელიდან. ამას გვეუბნებოდნენ დახულ კარს მიღმა, როცა მოგვიწოდებდნენ მეორე ფრონტისკენ. ჩვენ გვქონდა თავშეკავებული პოზიცია და დღეს როგორც გამოცდილება გვიჩვენებს, ასევე ბატონი რუბიოს განცხადებების ადასტურებს იმას, რომ ჩვენი მიდგომა იყო აბსოლუტურად სწორი და გამართლებული. დროებით საგამოძიებო კომისიაზეც კითხვა შეიძლება ვიცით, რომ პარლამენტში საზაფხულო სესია იქნებოდა, ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელსაც პარლამენტი განიხილავს, არის ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროსთან დაკავშირებით გამოძიების ჩატარება და ამისთან დაკავშირებით საგამოძიებო კომისიის შექმნა. რა მოლოდინები შეიძლება გქონდეს, რა კონტურები გამოიკვეთა ხო ასე ისე ვიცით მათი საქმეობა და ისინი ამბობენ, რომ არ ითანამშრომლობდნენ ამ საკითხთან დაკავშირებით, ისე ვთქვით, რომ პარლამენტში არ არიან წარმოქმნილები ჯერჯერობით. ნუ რეალურად მათი დანაშაულები დევს ხელის გულზე და გახსოვთ რა ხდებოდა საქართველოში 2012 წლებში. ეს იყო იგივე ადამიანების კრულობა, 150 ადამიანი ახალგაზრდა მარტო ქუჩაში მოკლეს. ეს იყო ადამიანების წამება ციხეებში რა ხდებოდა, ყველას ძალიან კარგად გახსოვდა, ყველამ ძალიან კარგად იცით ეს ყველაფერი, ბიზნესის რეგეტი, ტოტალური ფორმა ქონდა მიღებული ბიზნესის რეგეტს. ტელევიზიების მიტაცება, თქვენ გახსოვთ რა მოხდა იმედთან დაკავშირებით, რა მოხდა რუსთავიორთან დაკავშირებით, სხვა კერძო ტელევიზიებთან დაკავშირებით, ტოტალური მონოპოლია დაამყარეს მედიის სფეროში. ხო, ხელის გულზე არსებული დანაშაულებია და მთავარი დანაშაული მაინც არის, რა თქმა უნდა, 2008 წლის ომი, რის შედეგადაც საქართველოს დაკარგა ტერიტორიების 20% მოხდა ეგრეთ წოდებული აღიარება აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის 30,000 ადამიანი იქცა დევნილად და 400-ზე მეტი ჩვენი სამხედრო და სამოქალაქო პირი დაიღუპა. ხო, ეს არის უმძიმესი დანაშაული, რისთვისაც უნდა დადგეს, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა, მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი დევს ხელის გულზე, საჭიროა ყველაფრის ზედმიწევნით შესწავლა იმისათვის, რომ მტკიცებულებების დონეზე ვაჩვენოთ, ხალხს კიდევ ერთხელ შევახსენოთ ის თუ რა უმძიმესი დანაშაულები აქვს ჩადენილი იმ ადამიანებს, რომლებსაც სურდათ ხელისუფლებაში დაბრუნება. და მე ყველას კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, ევროკავშირის ელჩი, ევროკავშირის ოფიციალური წარმომადგენელი გამოდიოდა და ქართულ ხალხს უმტკიცებდა ასეთ რამეს, რომ ეს მწამებლები, მკვლელები, ომის გამჩაღებლები, ბიზნესის რეკეტიორები, მედიის მიმტაცებლები თუ არ დაბრუნდებოდნენ ხელისუფლებაში, ამ შემთხვევაში ქვეყანას არ აღირსებოდა ევროინტეგრაცია. რა შუაშია ევროინტეგრაცია და მკვლელები ყაჩაღები და ასე შემდეგ, ხო? საზოგადოებამ გამოიტანა თავისი დასკვნა და ამის გამო ის გაყვა არა ევროკავშირის ელჩის მოწოდებას, არამედ გაყვა სიმართლეს და სწორედ ამიტომ მიიღო ქართულმა ოცნებამ ხმათა 54%, ხოლო ეს მწამებლები, მკვლელები და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ვერ დაბრუნდნენ ხელისუფლებაში და ვერც ვერასდროს დაბრუნდებიან ხელისუფლებაში. ამაზე ვარ ჩვენ პასუხისმგებელი. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით მასშტაბის პრეცედენტო ინვესტიცია პრინციპში პრინციპში და დამოკიდებელი საქართველოს სისტემაში არ მოხდება. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რას მოუტანს ეს მოქალაქეებს, ქვეყანას, ბიზნესს. ეს არის უპრეცედენტო ინვესტიცია, დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ყველაზე მსხვილი ინვესტიცია, წარმოუდგენა რომ შევიქმნათ ჩვენი ეკონომიკის 18% შეადგენს 6 მილიარდი, ანუ რასაც არის საუბარი ამ ინვესტიციის ფარგლებში და ეს ინვესტიცია განხორციელდება უახლოესი 5 წლის განმავლობაში, განხორციელდება 2 ლოკაციაზე, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რაც ითვალისწინებს როგორც საცხოვრებელი სივრცეების შექმნას, ასევე სხვადასხვა ტიპის ინფრასტრუქტურის განვითარებას, მათ შორის ეს არის საგამომთბლო ინფრასტრუქტურა, ეს არის სასტუმროები, ეს არის სამედიცინო ინფრასტრუქტურა, სპორტული ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. არის უპრეცედენტო მასშტაბის პროექტი, რაც განხორციელდება 2 ლოკაციაზე, თბილისში და ასევე გონიოში და რა თქმა უნდა ჩვენ ველოდებით ამ პროექტის დაწყებას და ერთ საინტერესო რამ რაც არის, როდესაც ემარ ჯგუფი ხელს კიდებს ხოლმე რაიმე პროექტს აუცილებლად მიყავს ბოლომდე ყველა დაწყებული საქმე სათანადო ვადებში და სათანადო ხარისხით. აქედან
გამომდინარე ეს პროექტი არის საიმედო ხელში და ჩვენ მადლობელი ვართ, რა თქმა უნდა, ჩვენი პარტნიორების იმისათვის, რომ მათ გამოხატეს ასეთი ინტერესი ჩვენი ქვეყნის მიმართ და ისინი განახორციელებენ ამ მნიშვნელოვან პროექტს ჩვენს ქვეყანაში. ამ თემაზე მინდა გითხრათ, რომ თქვენი ოპონენტები ამ ინვესტიციასთან დაკავშირებითაც ამბობენ, რომ ეს არის ტყუილი ბლეფი, არანაირი ინვესტიცია არ შემოდის საქართველოში და რაღაცნაირად ესე წარმოაჩენენ მათ შორის მოქალაქეებისთვის, რომ აი ამ დეზინფორმაციაზეც რომ გითხრათ. ამაზე ჩვენს არაბ პარტნიორებს ეცინებათ, მათ გაიხსენეს სხვათა შორის სერბეთის მაგალითი, სერბეთშიც დაიწყეს მსგავსი პროექტი რამდენიმე წლის წინ, დაახლოებით 6-7 წლის წინ და ეს პროექტი სრულად განხორციელდა და როდესაც ეს პროექტი დაიწყო, ზუსტად იგივე განცხადებები კეთდებოდა იქაური ოპოზიციის მხრიდან. რეალურად რატომ არის ეს მსგავსება? იმიტომ რომ იქაც და აქაც ამ რადიკალებს ყავთ ერთ და იგივე პატრონი და მათი ერთადერთი ამოცანა არის ის, რომ რამენერად შექმნან ნიჰილიზმი, შექმნან რაიმე დაბრკოლება ქვეყნის განვითარებისთვის, თუმცა მას ვერ მიაღწევენ ბუნებრივია და საინტერესო დეტალი რაც გითხრეს, ის ოპოზიციონერები, რომლებიც სკეპტიკურ დამოკიდებულებას ამშვენებდნენ სერბეთში პროექტის მიმართ, ახლა ყიდულობენ ბინებს იმარის მიერ აშენებულ გორბოსებში. ასე მოხდება, მე მგონი ჩვენთანაც ეს არის რეალობა, რასაც თვალი უნდა გაუსწოროს, რა თქმა უნდა, რადიკალურმა ოპოზიციამ. გასულ წელს 9.5%-იანი ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდა, ხოლო რაც შეეხება დეკემბრის წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ზრდა არის 6.7%. რამ განაპირობა და როგორია მოლოდინი? საქსტატის მონაცემები გამოქვეყნდა, დაზუსტდა წლიური ეკონომიკური ზრდა, რაც არის 9.9%, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი მაჩვენებელი. ჩვენ გავასწარით 2023 წლის საკუთარ მაჩვენებლებს, მასში მქონდა ეკონომიკური ზრდა 7.8% და ახლა 9.9%, რა თქმა უნდა, მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ტენდენციები ეკონომიკური მიმართულებით. საქართველოს გასულ წელსაც გავიდა პირველ ადგილზე ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლით, არა მარტო ფართო რეგიონში, არამედ ევროპის მასშტაბით. არც ერთ სხვა ქვეყანას 9.9% ეკონომიკური ზრდა არ ქონია. ეს არის რა თქმა უნდა სწორი მენეჯმენტის შედეგი, სათანადო საინვესტიციო გარემოს შედეგი, კანონმდებლობის შედეგი, სათანადო საგადასახადო რეჟიმის შედეგი და ეს არის იმის შედეგი პირველ რიგში, რომ ქვეყანა ინარჩუნებს მშვიდობას. რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ პასუხისმგებელი იმაზე, რომ მომავალშიც მაქსიმალურად ვიზრუნოთ პირველ რიგში ეკონომიკურ განვითარებაზე, იმიტომ რომ ეკონომიკური განვითარება არის მთავარი გასაღები ყველა მიმართულებით, მათ შორის ჩვენი საგარეო პოლიტიკური პოზიციების განვითარების კუთხით. ჰაკერების მიერ აი ბოლო კითხვა მაქვს ბოდიში და ჰაკერების მიერ ის გაწეხრილი ფონდების მიზნობრიობა ისე უცნობია, საუბარია $30 მილიონ. ეს ბუნდოვანება თქვენთვის აი რა არის მანიშნებელია? საინტერესოდ ვითარდება ზოგადად პროცესები, ჩვენ ვითხოვდით გრანტების საჯაროებას და გახსოვთ რამხელა ამბავი ატახეს ამის გარშემო, ხო, ორი რევოლუციის მცდელობა დაუკავშირეს ერთ მარტივ რამეს, რომ წელიწადში ერთხელ NGO-ებს უნდა გამოექვეყნებინათ ქართული ხალხისთვის ინფორმაცია მათი დაფინანსების შესახებ. ამას მოყვა 2023 წლის გაზაფხულზე რევოლუციის ერთი მცდელობა, ამას მოყვა 2024 წლის გაზაფხულზე რევოლუციის მეორე მცდელობა. საზოგადოების გარკვეული ნაწილი შეიყვანეს შეცდომაში და იყო ასეთი ისტერიული პროცესები. თუმცა დღეს ხედავთ, რომ გარკვეული ნაწილი ამ დაფინანსების ხდება საჯარო. საინტერესო დეტალები ირკვევა. ყველა საინტერესო მაინც არის ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ხელისუფლების განცხადებები ამ დაფინანსებასთან დაკავშირებით. მათ პირდაპირ განაცხადეს, რომ მათი წინამორბედები ამ გრანტებს, უცხოურ დაფინანსებას იყენებდნენ სხვადასხვა ქვეყანაში არეულობის შესატანად, რევოლუციის მოსაწყობად, ქვეყნის ასარევად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი განაცხადი. როგორც მოგეხსენებათ, დაფინანსება შეჩერდა 3 თვით და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს დაფინანსება კიდევ დიდი ხნით გაჩერდება. ეს ყველაფერი წაადგება, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის სტაბილურ განვითარებას. არ შეიძლება გარედან ფინანსდებოდეს ჩვენს ქვეყანაში დესტაბილიზაციის ცდილობები. თქვენ უკვე ახსენეთ, რომ დესტაბილიზაციის მცდელობა არაერთი იყო და ამაში აქტიურად იყვნენ ჩართული მათ შორის ორგანიზაციები, რომლებიც გარედან ფინანსდებოდა. ხო, მაგალითად ტრამპიც ამბობს, რომ ეს 90 დღიანი ვადამართი რომ კარგად მოიკულიონ რა შეიხარჯებოდა მათი თვითონ. რა დაუბრუნდეთ ისევ ამ კითხვას, როდესაც მოხდა ჰაკერული თავდასხმა, ხედავთ რომ კონკრეტულად საქართველოზე რა თანხა არის გაცემული, არის თანხა რაზე შეიძლება დაიხარჯოს მიზნობრივად რა არის, კონკრეტულად არ არის ნახსენები. ეს შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ რეალურად იმიტომ იმალება ეს თანხები და ანგარიშები, რომ მათ საქართველოში დესტაბილიზაციის მცდელობა ჰქონდა და ამავდროულად აფინანსებდნენ იმ საპროტესტო აქციებს, რომლებსაც ჩვენ მიმდინარე პერიოდში რა თქმა უნდა, ეს ასეა, არავის არ მოუნდება ბუნებრივია ისეთი ღონისძიებები
ადამიანების შესახებ ინფორმაციის გასაჯაროება, როგორც იყო კანვასის ტრენინგი. ხო, თქვენ გახსოვთ, მაშინ განსაკუთრებით შემოქმედებით სფეროს წარმომადგენლებს უტარებდნენ ტრეინინგებს USAID-ის დაფინანსებით კონკრეტულად რევოლუციურ პროცესებთან დაკავშირებით, როგორ უნდა მიეყენებინათ ბულდოზერი სამთავრობო შენობებზე და ამ შემდეგ. ხო, ასე დეტალებზე იყო იქ საუბარი. რა თქმა უნდა, არავის არ უნდა ასეთი დეტალების გასაჯაროება, არავის არ უნდა იმის გასაჯაროება, რომ ყოფილი ხელისუფლება, ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი ხელისუფლება აფინანსებდა ჩვენს ქვეყანაში რევოლუციურ პროცესებს, აფინანსებდა არეულობას, რეალურად იყო რევოლუციის 4 მცდელობა 4 წლის განმავლობაში. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ Deep State-ი საბოლოოდ დამარცხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში და ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თავიდან ბოლომდე შეიძლება მიდგომა საქართველოს მიმართ. ჩვენ კიდევ ერთხელ შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ ძალიან გვინდა მჭიდრო თანამშრომლობა ახალ ადმინისტრაციასთან და უფრო მეტიც ჩვენ გვინდა სტრატეგიული პარტნიორობის სუბდაბრუსულიდან განახლება კონკრეტული გზამკვლევით, სადაც იქნება ასახული კონკრეტული შედეგები, როგორც ერთი, ასევე მეორე მხარისთვის. ამისათვის ჩვენ რა თქმა უნდა აქტიურად ვიმუშავებთ. ბატონო პრემიერო, სტრატეგიულ პარტნიორობას შეეხეთ და ასევე მინდა ვკითხოთ უშუალოდ სანქციების თემაზე. მორიგი ადრესატი ოპოზიციის მხრიდან ახლა სანქციების კუთხით არის დიდი ბრიტანეთი. მას თხოვენ, რომ სწორედ სანქციები დაუწესოს პერსონალურად ბიძინა ივანიშვილს და გადახედოს საქართველოსთან პარტნიორობის საკითხს. ჩვენ ნახეთ ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს განცხადება უშუალოდ და პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ ვინაიდან ეს თემა კვლავ აქტუალურია პოლიტიკურ სივრცეში, იქნება ამაზეც რომ გავუკვირდეთ კომენტარი. ზოგადად ინგლისი, დიდი ბრიტანეთი არის ერთგვარი აკვანი დემოკრატიული, ასე ვთქვათ, ცივილიზაციის, დემოკრატიის აკვანი ვიღაცებს შეერატონი გონიათ ცივილიზაციის აკვანი, თუმცა სინამდვილეში სხვა რამეშია საქმე. ინგლისი ნამდვილად არის დემოკრატიის აკვანი. როდესაც ასეთი ქვეყანა ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე საუბრობს სანქციებთან დაკავშირებით, ეს არის რა თქმა უნდა აბსოლუტურად გაუგებარი. ეს არის ჯონ ლოკის ქვეყანა და ასეთ ქვეყანაში მტკიცებულებების გარეშე ადამიანების დასჯაზე საუბარი არის აბსოლუტურად სამარცხვინო მოვლენა, შეიძლება გითხრათ. მადლობა.